სერიოსული ვინ არის? რა გასგეუნა? მაგიტო არ ეს რა არის? ჭამე. ნოდარი, ჭამე, ნოდარი, მიდი გადაიღე. დედა არ გააბრალო. დედა არაფერი არ მინდა. ნოდა, დედას დაუჭერ. დედა არაფერი არ მინდა. ჭამე, ნოდარი, მიდი ჭამე. არ მინდა, დედა, უბანში ხომ აჭამე, უჭერმა და არ მინდა. კარგად ჭამე, სამშია. ჭამე, ჭამე, საჭმელი, არაფერი არ. ჭამე, ნოდარი. ხოლო ბატონო, რა თქვი? რა თქვი? დაწვენერ დი შენი ჭირი მე თაფათქუფები არ ამჭირდება ათა. ვინ ისინი ვერ არიან? ასე ვერ არიან, მომბიჩი ცუტა.